Ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დაცული ისტორიული დოკუმენტები მალე ციფრულ ფორმატში გადავა. ისტორიული საბუთების დიგიტალიზაცია და მონაცემთა ბაზა. ასე ჰქვია პროექტს, რომელიც დევნების ფიზიკური, არქეოლოგიური და შინაარსობრივი მახასიათებლების მონაცემთა ბაზაში შეტანას ითვალისწინებს. პროგრამაზე მუშაობა ცენტრის მეცნიერ თანამშრომლებმა 2012 წელს დაიწყეს და ამ დროისთვის სულ 1700 დოკუმენტია დამუშავებული. წლის ბოლომდე კი პროექტის ავტორები 5000 საბუთის ციფრულ ფორმატზე გადატანას გეგმავენ. ისტორიული საბუთები ისეთი მნიშვნელოვანი კულტურული ძეგლებია, როგორც ნებისმიერი სხვა, აქედან გამომდინარე საჭიროებენ ისინი დაცვას. ჩვენი პროექტი სწორედ ამას გულისხმობს, რომ ხდება მათი ციფრული ვერსიების მომზადება. ფაქტიურად მოსული მკვლევარი, დაინტერესებული პირი ისარგებლებს არა უშუალოდ დედნით, არამედ ისარგებლებს იმ ციფრული ვერსიებით, რომელიც ჩვენი პროექტის ფარგლებში მომზადდება. ელექტრონული ბაზა არის სამისთვის შექმნილი, რომ მაქსიმალურად გაიოზდეს და ხელმისაწვდომი გახდეს, როგორც კვლევრისათვის, ისე ფართო საზოგადოებისათვის. ეს საბუთების დედნები მოხდეს მათი დიგიტალური ვარიანტების ხილვა და მათ არ მოუწიოს ეს მთელი რუტინული სამუშაოს გაკეთება, რაც მოუწევდა იმ შემთხვევაში, რომ მასემუშაობა არათებზე, არა ელექტრონულ ბაზის შემთხვევაში.